გრემისხევის თემის სამი სოფელი მაღალმთიანი დასახლების სტატუსის მინიჭებას ითხოვს. ადგილობრივები ამბობენ, რომ თემში 11 სოფელი შედის და აქედან 8 სოფელს მაღალმთიანი დასახლების სტატუსი აქვს. სამს კი არა. ამის გამო ადგილობრივები სპეციალური შეღავათებითაც ვერ სარგებლობენ, რაც მათი თქმით მათ სოციალურ და ეკონომიკურ მდგომარეობას ნაწილობრივ გააუმჯობესებდა. ადგილობრივები მაღალმთიანი დასახლების სტატუსის მინიჭებას 2016 წლიდან ელოდებიან. ამის გარდა მათ კიდევ არაერთი პრობლემა აქვთ. იმედის დილა ჩავიდა გრემისხევის თემში და მოსახლეობის პრობლემები მოისმინა. ნახოთ თამარ ბუბაშვილის სიუჟეტი. უწყლობის გულისთვის ხალხი გაიკრიფა. წვიმის წყალზე ვართ დამოკიდებულები. თის ზონაში ის უბნები არ შევიდა ზუსტად, რომლები უბნებიც სინამდვილეში მაღლა ცხოვრობთ. დაცარიელდა მთელი უბანი. ამ თემებზე ადრეც ბევრჯერ უსაუბრიათ, მაგრამ მხოლოდ ერთმანეთთან. ახლა სოფელ ციხისუბნის ცენტრში საკუთარ პრობლემებზე ხმამაღლა სასაუბროდ იკრიბებიან. იმედი აქვთ, რომ ხელისუფლება მათ ხმას ასე უკეთ გაიგებს. რომლებიც 900 მეტრის სიმაღლეზე არიან, ისინი შეიყვანეს მთის ზონაში და რომლებიც მაღლა ვართ, არ შეგვიყვანეს. დუშეთის რაიონის გრემისხევის თემში 11 სოფელი შედის. აქედან 8 სოფელს მაღალმთიანი დასახლების სტატუსი აქვს. შესაბამისად ისინი შეღავათებით სარგებლობენ და გაზრდილ პენსიასაც იღებენ. გრემისხევის თემში სტატუსის გარეშე მხოლოდ 3 სოფელი დარჩა. პენსიონერი 240 ლარს იღებს და მე ვიღებ 200 ლარს. ხო გული მწყდება, ავიღო მეც ის 240 ლარი. რა მოხდება? შევიდე იმ მთის ზონაში. თუ კი იმ სკოლაში შეუცვალეს სახელი, რომ მასწავლებლებმა აიღონ ის გადიდებული ხელფასი, აიღონ განავის თვინმე რამე მშურს და ისა. ჩვენც ავიღოთ ის 40 ლარი რა არის? აი მთის კანონში რომელიც არიან მთის ზონაში ესე რომ თქვა 15 კილომეტრში შეიმათ ეკუთვნის ჩვენ გვაძლევენ. სადაც ჩვენიდან მიდის შეშად წყალიც იმ გაღმავობაში მთაში. შეიძლება ესეთი რამე რომ ბარიდან თაში წყალი მიდიოდეს, ბარიდან შეშა მიდიოდეს მთაში. თაშეშა არა აქვს და ბარს აქვს შეშა, ეს ხო გამორიცხულია. პირდებიან მთის კანონში შეგიყვანთ და ვით აღარ მოვიდა ის დრო. ადგილობრივები პასუხების მიღებას დუშეთის მერის რწმუნებულისგან ცდილობენ. ზურაბ ბეკურიშვილი ამბობს, რომ სოფლებმა საჭირო კრიტერიუმები ვერ დააკმაყოფილეს. ინფრასტრუქტურის სამინისტროში იმართება ხოლმე კომისია, რომლებიც ანიჭებენ სოფლებს თის სტატუსს და აი მე ასე ვიცი და ალბათ ესეც არის. 3 წელია თუ რამდენი წელი გავიდა? 3 წელი გავიდა კი, 3 წელი. და როგორ არ შედგამდენი? ხო და უნდა იყოს კომისია უნდა დაჯდეს, განიხილოს. მე რაც შემიძლია მე გადაცემული ყველაფერი და იმედიც მოგცეს. სტატუსის მინიჭებას ადგილობრივები უკვე 3 წელია ელოდებიან. ფიქრობენ, რომ მთის კანონის ამოქმედება მათ პრობლემებს ნაწილობრივ მოაგვარებს. პრობლემები კი გრემისხევის თემში ბევრია. ერთ-ერთი სოფლამდე მისასვლელი გზაა. გზის გამო იყო ზუსტად ჩვენი მეზობელი იყო ცუდად გამოვიძახა მისმა მეუღლემ სასწრაფო მოვიდა იმ გაფრჩებულ გზამდე ვეღარ გადმოვიდა ჩავარდა იმ ტლაპოში მე აქ მანქანა ვიშოვნე თუ ტრაქტორით ჩავიყვანეთ ამოვიყვენთ მანამ უკვე კაცი დაიღუპა. გზასთან ერთად პრობლემაა საზოგადოებრივი ტრანსპორტი, რომელიც სოფლამდე მხოლოდ კვირაში 2-ჯერ მიდის. სხვა დროს თუ გვინდა აი მანქანები, ზოგს მანქანა ეყავს, ზოგი ვიღაცა მიდის ერთმანეთს დაურეკამთ, ზოგს ფულს ვაძლევთ, ბენზინს უსხამთ და ესე წანჯვაწვალებითა და იმითი მოვდივართ. ადგილობრივების ერთ-ერთი მთავარი პრობლემა წყალია. მოსახლეობას იმ წყაროსთან მივყავართ, რომლითაც რამდენიმე სოფელი და ათეულობით ადამიანი სარგებლობს. ესაც რიგი დგას. ხან გვეჩხუბებიან, რომ ეს თქვენი წყალი არ არის. კონფლიქტი წყლის სიმცირის გამო ხდება. სახლში წყლის მისატანად ადგილობრივებს ერთი სოფლიდან მეორეში წასვლა და რამდენიმე კილომეტრის ფეხით გავლა უწევთ. 1-5 ლიტრიანი სავსებას 15-20 წუთი უნდა ვიდგეთ და ვავსოთ ველოდოთ. რამდენი ხუთიანი უნდა გავავსოთ, რამდენი ხალხია, რამდენს უნდა ეს წყალი. რიგი დგას. 2 კილომეტრი გავლა გამოვლა, რომ წყალი წავიღოთ აქედან და 80 წლის კაცსა და 70 წლის ადამიანს შეიძლება რომ 2 კილომეტრი გაიაროს და გამოერს. მეც 2-5 ლიტრიანს რო დავიჭერ, სული ამომდის წყელში, რომ აი ამ იმ აღმართზე ავიდი, ავიტანო ის წყალი. უწყლობით, აი ჭუჭხში ვიხრჩობით რო იტყვიან. ამ თემებზე პასუხის გაცემა ისევ თემის რწმუნებულს უწევს. ზურაბ ბეკურიშვილი ამბობს, რომ მოსახლეობის ყველა მოთხოვნა ხელისუფლებამ იცის და მათ მოგვარებაზე მუშაობა უკვე დაწყებულია. გლობალური დათბობა თუ გვალვებია და რაც არის იმის გამო
იკარგება ეს წყლები და ჩვენ ვფიქრობთ აი ადგილობრივ მოსახლეობასთან ერთად რომ ახალი მარაგი მოვიძიოთ. და ეს ჩაწერილია რომელმა სოფელმა რაც მოითხოვა ზოგან შიდაგზების მოხრეშვა მოითხოვეს. პრიორიტეტად გრემისხევი არის ჩასმული ხალხის მოთხოვნა ასეთი რომ მოხდეს რკინა-ბეტონის საფარის დაგება. ასეთი მოთხოვნა და უბრალოდ ამასაც ბევრი თანხები სჭირდება. მოსახლეობა ამბობს, რომ პრობლემების გამო გრემისხევი თანდათან იცლება. სოფელ ციხის უბანში, სადაც 30-მდე ოჯახი ცხოვრობდა, დღეს 13-ია დარჩენილი. მიტოვებული სახლების ნაწილი უკვე დანგრეულია, ნაწილი კი დანგრევის პირასაა. სოფელში დარჩენილ მოსახლეობას კი ეკონომიკურ და სოციალურ პრობლემებთან გამკლავება უწევს. სამსახურზე ლაპარაკი ზედმეტი. არავინ არ მუშაობს აი ქვინსამართ. მასალებლები მუშაობენ, ეგ არის სხვა სამსახური არაფერი არ არის. წვიმამუა მოგივა ან კარტოფილი, ან ლობიო და ან ისამე. თუ არა და არაფერი არ მოდის. აი ზამთრის პერიოდში რომ შევინახოთ და გამოვიდეთ იოლად რა. იმდენი არავის არ მოყავს რომ გაიტანოს და გაყიდოს. გრემისხევის თემის კიდევ ერთი პრობლემა ოკუპაციაა. სოფლებს ცხინვალის რეგიონი ესაზღვრება. ადგილობრივები ამბობენ, რომ სროლის ხმა ხშირად ისმის და საქონელიც ხშირად იკარგება. ოკუპირებულ ტერიტორიაზე მოექცა საძოვრებისა და სასაფლაოს ნაწილი. ეგრეთ წოდებული საზღვრის უკანონო კვეთისთვის კი ბოლო წლების განმავლობაში 35 ადამიანი დააკავეს და გადასახადის გადახდის შემდეგ გაათავისუფლეს. საუბარს განვაგრძობთ სტუმართან ერთად ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილე მზია გიორგობიანი გვერდება პირდაპირ ეთერში დილონ მშვიდობისა. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. პირველ რიგში რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდეს სტატუსის მინიჭებისთვის დასახლება? ბატონო, დიდი მადლობა მოწვევისათვის და ამ საკითხის წამოჭრისათვის. დღეის მდგომარეობით არსებობს კანონი, რომლის მიხედვითაც ყველა დასახლება, რომელიც 1500 მეტრ სიმაღლეზე ზემოთ მდებარეობს, ავტომატურად იღებს სტატუსს მაღალმთიანი დასახლებების შესახებ. გარდა ამისა, არის კიდევ გამონაკლისების სახით ისტორიულ-გეოგრაფიული მიხედვით, რომლის მიხედვითაც ასევე ავტომატურად იღებს და მასზე სიმაღლის კრიტერიუმს უკვე აღარ აქვს მნიშვნელობა. გარდა ამისა, მთისაბჭოს მიერ დადგენილი არის 3 კრიტერიუმი, 2 სახის დასახლებისათვის, ეს გახლავთ 800-დან 1000 მეტრამდე დასახლებები და 1000-დან 1500 მეტრამდე დასახლებები, რომლისთვისაც მნიშვნელოვანი არის და აუცილებელი არის, რომ 3 დაწესებული კრიტერიუმიდან აკმაყოფილებდეს მხოლოდ ერთ კრიტერიუმს იმ შემთხვევაში, თუ 1000-დან 1500 მეტრზე მდებარეობს, ხოლო 2 კრიტერიუმს თუ 800-დან 1500 მეტრზე მდებარეობს. საინტერესოა, ახლა ამ კონკრეტულ შემთხვევაში სიუჟეტში ვიხილეთ, რომ ეს ადამიანები ამბობენ, რომ თავის დროზე ეს 11 სოფელი გრემისხევის თემის 11 სოფელი იყო ერთი დიდი დასახლება. საინტერესოა, ამ 8-მ რატო დააკმაყოფილა და კონკრეტულად ამ 3 დასახლებამ რატო ვერ დააკმაყოფილა ეს კრიტერიუმები? კი ბატონო, პირველი ეტაპი, ანუ ასე ვთქვათ, რის მიხედვითაც უკვე ხდება კრიტერიუმების განხილვა, ეს გახლავთ პერიფერიულობა და სიმაღლე. ანუ სიმაღლე ეს იმას ნიშნავს, რომ მისი სიმაღლე უნდა იყოს 800 მეტრზე ზემოთ. ეს 3 სოფელი, მიუხედავად იმისა, გაიყო თუ არ გაიყო, მნიშვნელოვანი არის, რომ ერთი დასახლებული პუნქტი მაინც მდებარეობდეს 800 მეტრზე ზემოთ, 800 მეტრზე და ზემოთ სიმაღლეზე. ამ ეს სოფლები, რომელიც ახლა ახსენეთ, მდებარეობს 800-დან 1000 მეტრამდე, რისთვისაც მნიშვნელოვანი არის, რომ აკმაყოფილებდეს 2 კრიტერიუმს. 2 კრიტერიუმი მათ შორის, თუ შეიძლება რომ ამ კრიტერიუმებთან დაკავშირებითაც ვისაუბრებ, რომ უფრო ნათელი იყოს ჩვენი საუბარი. ეს 3 კრიტერიუმი, რომელიც დადგენილი არის, ეს გახლავთ პერიფერიულობის კრიტერიუმი, მეორე კრიტერიუმი ეს გახლავთ დემოგრაფიული კრიტერიუმი. დემოგრაფიული კრიტერიუმი 2 კომპონენტისაგან შედგება და მნიშვნელოვანი არის, რომ ერთ-ერთ კრიტერიუმს აკმაყოფილებდეს ამ დგენელისაგან, ეს გახლავთ დემოგრაფიულად შემცირება მიგრაციის პროცენტულობა რამდენი შეიძლება უნდა იყოს, ეს არის რომ 25% უნდა იყოს მიგრაციულობა და მეორე ამის დგენელი გახლავთ უკვე საშუალო ასაკი და საშუალო ასაკი უნდა იყოს 40 წელზე ზემოთ. ხოლო მესამე კრიტერიუმი ეს გახლავთ უკვე სახნავსათესი სასოფლო სამეურნეო მიმართულებით სახნავსათესების მდგომარეობა თუ რა მდგომარეობა არის. ეს სამივე სოფელი მიუხედავად იმისა, რომ დანარჩენი სამივე დასახლება მიუხედავად იმისა, რომ დანარჩენები აკმაყოფილებდნენ ამ კრიტერიუმიდან ერთად, აკმაყოფილებენ მხოლოდ ერთ კრიტერიუმს და ეს კრიტერიუმები სამივესთვის მაგალითად სხვადასხვა არის. აქედან გამომდინარე არ იყო შესაძლებელი რომ შედის ინფრასტრუქტურაზე და მომსახურებაზე შეზღუდვა?
ინფრასტრუქტურაზე შედის მხოლოდ გზის, რომელიც პერიფერიულობას განსაზღვრავს, გზის მდგომარეობა და დაშორება ცენტრიდან დასახლების შუაპროფილს. ითქვა სიუჟეტში ხო, რომ დაუშვათ გზებიო არ არისო, სასტრაფოს უჭირს მოსვლა, ჩვენც გვიჭირს ცენტრთან დაკავშირებაო, ანუ ეს არ ითვლებათ? ეს ითვლება, მაგრამ სამწუხაროდ მხოლოდ ეს ერთია, თუ საბედნიეროდ მხოლოდ ეს ამ ერთი კრიტერიუმით ხდება დაკმაყოფილება იმ სოფელთა მიმართებაში. თუმცა მნიშვნელოვანი არის ერთი საკითხი, რომ ახალი ინიციატივა არის, რომლის მიხედვითაც მიმდინარეობს ამ კრიტერიუმების გადახედვა და მათ შორის ამ დასახლებებთან დაკავშირებით და იმ შემთხვევაში თუ ერთ მუნიციპალიტეტში დასახლებების 80%-ს მინიჭებული აქვს სტატუსი, შესაძლებელი იქნება, რომ ავტომატურად დანარჩენ 20%-საც მიენიჭოს სტატუსი. ეს არის ახალი ინიციატივა, პრემიერის დავალებით ვამუშავებთ ეხლა მიმდინარეობს მსჯელობები ამ ნაწილზე და გვინდა რომ გადავხედოთ ამ კრიტერიუმებს. თუმცა ერთს დავამატებ თუ შეიძლება. მიუხედავად ესეთი მდგომარეობისა, წყალთან, რომელიც სიუჟეტში იყო გაჟღერებული და მიუხედავად იმ მდგომარეობისა, რომელიც გზასთან მიმართებაში არის, ჩვენ დაწყებული გვაქვს და მათ შორის ამ რეგიონებშიც დაწყებული გვაქვს წყლისა და სხვადასხვა ინფრასტრუქტურით უსრულყოფა. მე მინდა გამოსავალი რომ გითხრათ ამისთვის მარტივ კითხვას დავსვა. მთავრობა მუდმივად ამბობს, რომ სოფლის განვითარება არის მთავარი პრიორიტეტი. თქვენ ახლა ახსენეთ დემოგრაფიული პრობლემები და მიგრაცია. თუ კი სტატუსი არ ექნება, სტატუსი ხო იმიტომ უნდათ, რომ შეღავათები გქონდეთ. აი ამ სოფელში როგორ უნდა ვუთხრათ ვინმეს რომ დაბრუნდეს? მართალი ბრძანდებით ნამდვილად არ უნდა იყოს სტატუსის მინიჭება და ის დამატებითი სოციალური შეღავათები, რომელზეც ეხლა რეალურად აქცენტები სოციალური შეღავათების გამოკეთდება, ეს არ არის მნიშვნელოვანი. მნიშვნელოვანი არის, რომ ეკონომიკური განვითარებისა და სოფლის მდგრადი განვითარებაზე ვისაუბროთ. აქედან გამომდინარე, ჩვენ დამუშავებული გვაქვს მაღალმთიანი დასახლებების განვითარების სტრატეგია, რომელიც გახლავთ 2019-23 წლების და ასევე შემუშავებული გვაქვს ორწლიანი სამოქმედო გეგმა, რომელიც ზუსტად ამ ყველაფერს მოიცავს, მათ შორის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომელიც პირველი კომპონენტი გახლავთ, ეს არის მდგრადი განვითარება. ცვლილებებს ველოდებით, რა თქმა უნდა, წარმატებას უსურვებთ ამ ადამიანებს.